ჩვენი დილა პიკი საათით იწყება. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ამ დღეების განმავლობაში და საერთოდაც ამაზე საუბარი მიდის ხოლმე ძალიან ხშირად არის ხოლმე ამაზე საუბარი, თუმცა აი ეს დღეები იყო განსაკუთრებით მძიმე და განსაკუთრებით ბევრჯერ აღინიშნა ის ამბავი, რომ ამ დროს მაინც ყველაზე მეტად გაათმაგებული პასუხისმგებლობაა საჭირო იმასთან დაკავშირებით, თუ რა ინფორმაცია და როგორ ვრცელდება. დღესდღეობით 21 საუკუნეში დიდწილად და ძალიან დიდი დოზით ინფორმაცია ვრცელდება სოციალური ქსელის მეშვეობით. სოციალური ქსელი ერთი მხრივ არ ვიცი, ამბობენ რომ უკონტროლოა სრულიად, რადგანაც ხალხი რასაც უნდა იმას აკეთებს, იქ თავისთავად ცხადია, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ უკვე საუბრობთ სოციალური ქსელის მომხმარებლების პირად პასუხისმგებლობაზე, როდესაც შენ აზიარებ ეგრეთ წოდებული დაშიარება, რასაც ქვია ინფორმაციას, რომელიც ფაქტიურად ინფორმაციის გადაცემა არის ამ შემთხვევაში. ან შეიძლება თავად წერდე ამ ინფორმაციას, რომელიც არ არის გადამოწმებული და ამ ძიმე მდგომარეობაში განსაკუთრებულად კიდევ ძიმე იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ფაქტობრივად სოციალურ ქსელში, როდესაც მომხმარებელი კითხულობდა ამა თუ იმ ინფორმაციას, ბოლოს უჩნდებოდა კითხვა: ნეტა მართალია? იმიტომ რომ ძირითად შემთხვევაში ისედაც მძიმე მდგომარეობაში ძალიან მძიმე სტატიები, ინფორმაცია ვრცელდებოდა, რომლის რეალობასთან რამდენად ახლოს იყო ის რეალობასთან, ამას ვერავინ იგებდა. შემდეგ აღმოჩნდებოდა, რომ ეს არის არასწორი ინფორმაცია. მოკლედ, ძალიან რთული მდგომარეობაა ამ მიმართულებით. აი, გუშინ მაგალითად, როდესაც ამ ვებ-ხთან დაკავშირებით გავრცელდა ინფორმაცია, ყველას თითქმის 90% სოციალურ ქსელის მომხმარებლისას, როდესაც გაზიარებული ქონდა ეს ინფორმაცია, კიდევ მოიგონეს რაღაც. ყოველს ჰქონდა რაღაცა ასეთი მიდგომა. იმიტომ რომ ნდობა აღარ არის ფაქტობრივად ინფორმაციის, გამოდის ასე. ამიტომ ორმაგად უფრო საინტერესოა, ჩვენ დავინტერესდით, რა თქმა უნდა, მსმენელის აზრის გვაინტერესებს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ შევეცდებით იურიდიულად გადავამოწმოთ ეს ყველაფერი. საერთოდაც ვინ აკონტროლებს, ან ვინ უნდა აკონტროლებდეს ამ დეზინფორმაციის გავრცელებას? ჩვენ ძირითადად მაინც სოციალურ ქსელზე ავიღოთ აქცენტი, იმიტომ რომ თუ უფრო განვაზოგავდებთ ამ კითხვას, ალბათ უფრო რთული იქნება სასუხის გაცემა. აი, ინტერნეტ სივრცე ავიღოთ და ჩვენ იეურის ჩავრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში ლაშა მესხს, რომელსაც მივესალმებით რამდენიმე წამში და პირდაპირ ვკითხავთ ამას, ვინ უნდა აკონტროლებდეს და ან საერთოდ კონტროლდება თუ არა სწორედ ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული ინფორმაცია. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვესაუბრებით ლაშა მესხს. გამარჯობა ბატონო ლაშა, მოგესალმებით. ნუ ამ შემთხვევაში შეიძლება ძალიან ზედაპირულად თუ შევხედავთ, თქვათ, რომელიმე მედია საშუალება თუ დეზინფორმაციას გავრცელებს, კონკრეტულად შეგვიძლია და ჩვენ პასუხი მოთხოვოთ ან კონკრეტულად პიროვნულად ჟურნალისტ, ვინც ეს გააკეთა და მცდარი ინფორმაცია გავრცელა, ან მედია საშუალებას. ალბათ არის ამისბერგეტები. ამისბერგეტები იქნება, მაგრამ რა უყოთ სოციალურ ქსელს პარალელურად ინტერნეტს ზოგადად? გესმით ჩვენი ხმა? ალო, ლაშა, გესმით? დიახ, გესმით ახლა ჩვენი ხმა? კი. თქვენი ხმა არ გესმოდა, კი, შეგიძლიათ თქვა ახლა? დიახ. ანუ ამ კონკრეტულ მომენტში საქმე გვაქვს ერთ საწყის ეტაპთან, რასაც ქვია ინფორმაციის გამოხატვის და გავრცელების თავისუფლება, რაც ერთ-ერთი უმთავრესი და ძირითადი თავისუფლებათაგანია ადამიანის უფლებებისთვის. თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც საქმე გვაქვს ერთი კერძო დამოუკიდებელი პირის მოქალაქის მიერ გავრცელებულ ინფორმაციასთან, ამ მსგავს ინფორმაციას არც არავინ არ აკონტროლებს და არც სამართლებრივად და წმინდა მოქალაქეობრივი გადასახედიდან ჩემი აზრით არც არავინ უნდა აკონტროლებდეს, იმიტომ რომ კონტროლმა შეიძლება მიგვიყვანოს უხილავ ძმამდე, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს და ყოველთვის აკონტროლებს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში წინა პლანზე წინ წამოდის უკვე სწორედ მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და შეგნება იმისა, რომ შენს მიერ გავრცელებულმა ინფორმაციამ ვის რა ზიანი შეიძლება მოუტანოს და ვინ როგორ შეიძლება დააზიანოს. სამართლებრივი კუთხით ამისი და რეგულირება ერთადერთი ეხება ცრუ შეტყობინებას, რაც ეხება ტერორიზმის შესახებ, ან დაუშვათ საჰაერო ხომალდისთვის ცრუ ინფორმაციის მიწოდება, ან საზღვაო ხომალდის, ანუ ასეთი მსგავს ცრუ ინფორმაციის გავრცელებას, ან ცრუ ჩვენების მიწოდებას. თუმცა ეს სრულიად სხვა სფეროა, რაც ვერანაირად ვერ მოა და ვერანაირად ვერ დარეგულირდება ამ კუთხით, მითუმეტეს ინტერნეტ სივრცეში გავრცელებული კერძო პირის მიერ გავრცელებული ინფორმაცია. რაც ეხება ჟურნალისტებს, საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა გაქვთ, უფრო მეტი ვიდრე ნებისმიერ ადამიანს ხალხი აღებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ ერთგვარად როგორც ინფორმაციის მიმწოდებლები, ასევე თქვენ ძალგიც ესა თუ ის ინფორმაცია მიაწოდოთ როგორც ერთი, ასევე მეორე კუთხით, ამიტომ თქვენი პასუხისმგებლობა ერთიორად მაღალია და სწორედ აქეთკენა მიმართული ის რეგულირებები, როგორც ეროვნული მასშტაბით, ასევე საერთაშორისო ხელშეკრულებებით, რომელსაც საქართველოს შეუერთდა, რომ თქვენ გიწესდებათ რაღაც ჩარჩოები, რომელშიც უნდა ემოქმედოთ. თუმცა ამ ჩარჩოებს ვერანაირად ვერ დაუწესებ და ამას არანაირი გამართლება არ აქვს დაუწესოთ ეს კერძო პირს. ამ კონკრეტულ
შემთხვევაში ალბათ გამოსავალი შეიძლება იყოს თვითონ ეს მინდოდა და მეკითხა ამ შემთხვევაში ერთ მხოლოდ ერთმანეთის კეთილ სინდისერებაზე რომ უნდა ვიყოთ დამოკიდებულები სხვა რა გზაა ამ შემთხვევაში მე მაგალითად შეიძლება გამეკეთებინა იმ ვებგვერდების ჩამონათვალი რომელიც რო ინფორმაციას არცელებს და ეს გამევრცელებინა და დამეშიარებინა იგივე ფეისბუქი ან მეორე ვარიანტია ეს ადამიანი ვინც ამას აშიარებს ერთხელ ორჯერ და მესამედ მეოთხედ შეიძლება საერთო დამოშალო ნაცნობები, ანუ ეს არის ის ნაცნობების ძიდან ეს არის ის საშუალებები, რითიც შეგვიძლია ვებრძოლოთ 100 ადამიანებს და ვაგზნობინოთ მათ ის პასუხისმგებლობა, რაც რეალურად აქვთ. კი ბატონო, არ გათიშოთ, ხაზზე დარჩით შეიძლება მსმენელი ყველოდება. გამარჯობა, დიგომშვიდობისა. დიგომშვიდობის, მივესალმები სტუმარს ბატონ ლაშას. მოგესალმებით. ბატონებით გისმენთ და აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ლაშას და მინდა აღვნიშნო რომ ორმაგათ გასანანია როცა არამარტო ინტერნეტ სივრცეში არამედ აი მაგალითს მოვიყვან საზოგადოებრივი მაუწყებლის სატელევიზიო გადაცემაში სერგი გვარჯალაძეს რომ იყავს კომუნიკატორი რამდენიმე დღის წინ მას აი ამ აქტუალურ თემაზე სტიკი უპებედურებასთან დაკავშირებით მოწვეული ყავდა ორი ახალგაზრდა მოზარდი ჟურნალისტი რომლებიც ამ თემაზე საუბრობდნენ და აღნიშნეს რომ თურმე ხშირ შემთხვევაში სალიკვიდაციო სამუშაოებზე ეს ორი ახალგაზრდა ჟურნალისტი თურმე სამაშველო ჯგუფებს ასწრებდა ადგილზე მისვლას და სინანულით აღნიშნავდნენ რომ იქ რომ მაშველები ყოფილიყვნენ რა თქმა უნდა უფრო კვალიფიციურად შეასრულებდნენ თავიანთ საქმეს ვიდრე ჩვენო და მოგეხსენებათ მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა არავის არ უგზავნოს ის მეხანძრე იქნება მაშველი იქნება მონტიორი იქნება თუ სპორტსმენი იქნება რასაც თავის გული უკარნახებს და მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა პირნაცვლად შეასრულოს და თავის თანამოძმეს დაეხმაროს გაჭირვებაში აქედან გამომდინარე ვფიქრობ რომ ძალიან დასანანია ესეთი მიზგომა ჩვენ თანამშრომელი დავკარგეთ რომლის პანაშვიძე წასვლის საშუალება არ გვაქვს და დღემდე ვმუშაობთ იმ ზიურში და იმ ზოოპარკში და აი იმ სტიქიური უბედურების წერტილებში გასაგებია მადლობა რომ დაგვირეკეთ შეიძლება ესეთი საუბარი კი ბატონო. დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. ცოტა სხვა მიმართულებით ვსაუბრობდით ჩვენ. ჩვენ არ ვსაუბრობდით იმაზე, არიან ადამიანები, ჟურნალისტები, ბატონო აშამაძე ბრძანა, ვინც მართლა შეიძლება იქ მაშულს მიასროს, ეს გასაგებია და აქედან გამომდინარე მას ყველაზე პირველს კონდეს ინფორმაცია და სწორედ ეს არის პასუხისმგებლობა, რომ ეს ინფორმაცია მაგრამ ჩვენ მაინც სწორად, მაგრამ ჩვენ უფრო მაინც მიმართულება გვაქვს აღებული აი იმ უკონტროლო ინფორმაციის გავრცელებაზე, უფრო სწორად ინფორმაციის უკონტროლოდ გავრცელებაზე, რაც ძირითადად ინტერნეტის მეშვეობით ქსელში ანდაც ავიღოთ ფოტოშოპი, შევეშვათ ინფორმაციას, ავიღოთ ფოტოშოპი, ავიღოთ ასევე ის დამონტაჟებული ვიდეოები, ჯერ ისედაც პანიკაშია, სრულიად საქართველოს ამ ყოლაფრიდან გამომდინარე და კიდევ ვრცელდება ვიდეო ნიანგი როგორ არის ქუჩაში მაგალითად და შემდეგ აღმოჩნდა რომ ეს არის დამონტაჟებული. დიახ. რა არის იცით, თქვენ საუბრობთ იმ შემთხვევაზე რომ როდესაც თავიდან ბოლომდე კანონი და რეგულირება ეყრდნობა მოქალაქის კეთილს ინდისიერებას. ჩვენ უნდა შევიგნოთ და უნდა ვიგზნოთ ის რომ თავისუფლება რაც ასე გიხარია უპირველეს ყოვლისა ეს არის პასუხისგებლობა. პასუხისგებლობა იმისა შენ მაქმედებამ მითუმეტეს იმ ეპოქაში როდესაც ერთი ადამიანის ქმედება საყოველთაო ცნობილი როგორც წესი მალე ხდება და შესაძლებელია ეს მრავალი კუთხითაც გახდეს ცნობილი, როდესაც ეს ეპოქა, როდესაც ასეთი ურთიერთობებია, შენ უნდა გქონდეს იმისი შეგრძნება და იმისი პასუხისგებლობა შენ მაქმედებამ რა უნდა გამოიწვიოს. თუ მივალთ, მესმის ძალიან ცუდი სიტუაცია, ძალიან მტკივნეულია, ამაფურიაქებელია, შეიძლება შიშის და პანიკის მომცველიც კი იყოს მსგავსი ინფორმაციის გავრცელება ნებისმიერი დამოუკიდებელი ერთ ჩოლებრივ მოქალაქის მიერ, მაგრამ ჩვენ თუ წავალთ იმ კუთხით, რომ უნდა დავარეგულიროთ ეს სფერო, აუცილებლად მივალთ დიდ ძმამდე, რომელიც საბოლოო ჯამში ყველაფერს გაგვაკონტროლებს რა. ამიტომ თუ არ გვინდა ეს უკვე მოქალაქის არჩევანია, თუ არ გვინდა მივიდეთ და შედეგი გქონდეს დიდი ძმა, გრძელვადიან პერსპექტივაში. ჩვენ თავზე უნდა ავიღოთ პასუხისგებლობა, რომ მისი მოვალეობები ჩვენ შევასრულოთ და ჩვენ თვითონ გადავწყვიტოთ სწორად, ნათლად, ჯერ ეს ერთი რამდენად ზუსტი ინფორმაცია, რამდენად ზუსტი ფოტოა, რა ნამდვილად ეხლა ხდება ეს თუ რამდენიმე დღის წინ მომხდარია უკვე. ანუ ამაზე პასუხისგებლობა ჩვენ თუ არ ავიღეთ, ის სამართლებრივი რეგულირება ამ კუთხით ჩემი აზრით როგორც იურისტის და როგორც ერთ ჩოლობრივ მოქალაქისთვის მიუღებელია. ან გამოიმუშავოს ადამიანმა, მე ჩემ პირად მაგალითზე ვიტყვი უკვე, თვითონ გამოიმუშავოს, არ ვიცი საბედნიერო თუ საუბედუროდ ჩემში ეს დავაფიქსირე რომ მოხდა თავისთავად ავტომატურად, ანუ ზედიზედ როცა ხვდება ინფორმაცია, ჯერ ერთი პირველ შეხვედრაზე არ ავღელდები ხოლმე, იმიტომ რომ მაშინა გადამოწმებას ვიწყებ და მეორედ პირდაპირ ინფორმაციას ეთყობა ხოლმე რაღაცნაირად რომ ის არ შეიძლება სიმართლე იყოს. ანუ ინფორმაციის გაცნობისთანავე არავითარი ემოცია არ მემართება. არ ვიცი ეს კარგია თუ ცუდი, ვერ ხვდები
იმიტომ რომ ვხვდები რომ ამას კითხულობ ისეთ სივრცეში სადაც შეიძლება რომ ეს იყოს უბრალოდ ვიღაცა ბოროტის ხუმრობა. ქართველები ძალიან ზე ემოციური ხალხი ვართ, ასე ემოციების მართვა ცოტა ძნელია ჩვენც, მაგრამ ალბათ ერთ-ერთი გამოსავალი, არ ვიცი, შეიძლება ის იყოს, რომ მაგალითად მსგავსი ვებგვერდები, მსგავსი ადამიანები, ვისგანაც სისტემატურად ასეთი არასწორი ინფორმაცია ვრცელდება, გავაკეთოთ მათი სიაპირობითად და დავაშიაროთ, რომ ყველამ გაიგოს, რომ ამ ვებგვერდებიდან რომ შეერცხვეთ შემდეგ ადამიანიდან ინფორმაციას არავინ არ უნდა ვენდოთ, უნდა გადავამოწმოთ. ეს ჩვენი მხრიდან ერთგვარი, როგორა ვთქვა, მოქალაქეობრივი პოზიცია იქნება ეს. და მათ მიმართ კი და ისინიც უფრო გაფრთხილებულები იქნებიან, მე მგონი არავის არ შეამონებს სოციალურ ქსელში იყო ჩართული და არავინ არ გემეგობრებოდეს და არავინ არ იზიარებდეს, არავის არ მოსწონდეს და ასე შემდეგ. კი ბატონო, დარჩეთ ხაზე, კიდევ ერთი სვენელი გველოდება. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დილამშვიდობისა. დიახ, გისმენთ. ბიუროებში სამძიმრად დაღუპულთა ოჯახებს გამწოხარებას გამოვთქვამდილად. დიახ. ახლა შეეხება ინფორმაციის გავრცელებას. თქვენ მოგეხსენებათ ეს საქართველოს ეთერში, საეთერო სივრცეში, ეს 30-მდე რადიო ხიდარში არის. და არანაკლებად ტელევიზია და რა შეასაქმეცით? ვურჩელს გამორიცხავ ინფორმაციას გადასცემენ ეს დაიგვე თემაზე. ყოველთვის აპომღას. მე თქვა, ბრალდახა შეიყო დამინც. თქვა, საზოგადოება არ შეახადებს თქვა ტემპერატურას ასათაზე. საწინააღმდეგო საცხადებს თქვა მეორე იმედით თქვა დაუშვათ. ნეტა მხოლოდ ამინდი იყო. ნეტა. ხო, ნეტა უმართლაც. გასაგებია. ესეც ხდება ხოლმე, კი ბატონო, და სწორედ ამაზე ვსაუბრობთ. თურქეთ გამომრიცხავ ინფორმაციაც სწორედ აი ინფორმაციის კონტროლის, უბრალოდ უკონტროლობის შედეგად შეიძლება გავრცელდეს და ნუ ამინდი ერთ-ერთი ყველაზე ნაკლები პრობლემა მithumetes დღესდღეობით. ახლა ამ შემთხვევაში ამინდის პროგნოზის ჰაერის ტემპერატურის სხვადასხვაობას გულისხმობთ, თორე ამინდი რომ ერთ-ერთი მთავარი იყო ამ ბოლო დღეებში მოხდა რამბათან დაკავშირებით, ეს თავისთავად. ლაშა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვაკვალიანეთ ინფორმაცია მოგვეცით ამასთან დაკავშირებით. დიახ. გარემოს ეროვნულ სააგენტოს, ხოლო რა შეება იმ თემას, რაზე ჩვენ საუბრობდით, ანუ ის სამართლებრივი რეგულირება, რაც ასოს დავშვათ, სისტემის სამართლის კუთხით, ადმინისტრაციული სამართალდარღვევის კუთხით, ერთადერთი რაც ის იყო ცილის წამება, რომელიც ამოღებულიქნა ჩემი აზრით გამართლებულად, იმიტომ რომ ეს არის ურთიერთობა, რომელიც სამოქალაქო სამართლებრივად დარეგულირდეს და რაც შეეხება სიტყვის და გამოხატვის შესახებ საქართველოს კანონს, ის პირდაპირ საუბრობს და პირდაპირ ადგენს იმ მონაცემებს, იმ საფუძვლებს, რის საფუძველზეც უნდა ასე ვთქვათ შეიზღუდო სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება რა. თუმცა ამ ჩამონათვალში, რა თქმა უნდა, მსგავსი სახის ინფორმაციის შეზღუდვა არ ჯდა და ვერ ჩაჯდებოდა ვერანაირად. გასაგებია. გასაგებია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. გასაგებია, მადლობა თქვენ. ჩვენს მსმენელსაც გამოვხმაურებით. ჩვენც ასევე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს მსმენელსაც გამოვხმაურებით. ზოგადად ინფორმაციული სივრცე ძალიან დატვირთულია ბოლო დღეების განმავლობაში. დატვირთულია ბევრი ნეგატივით, რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულია და ამ შემთხვევაში ისევ და ისევ კომუნიკატორთან დაკავშირებით მინდა გამოვხმაურო, რომ ამ თლიან სურათს ინფორმაციულ სურათს, რა თქმა უნდა, ქმნის არა მხოლოდ ჟურნალისტების მიერ მოწოდებული ინფორმაცია, ამიტომ თუ ჩვენ რაღაც მოგვეჩვენება ისეთი რამ, რაც გადაუმოწმებელია, ეს არ უნდა გავიდეს, ეს ინფორმაცია არ უნდა ყოფილიყო, არ უნდა გავისწრეს ისიც, რომ მთლიანობაში უნდა კარგად დავაკვირდეთ, თუ საიდან მოდის ეს ინფორმაცია, ვისი გავრცელებულია, ვისი ნათქვამია და შეიძლება სულაც არის კომუნიკატორის პიკის საათის ან ვინმე სხვისი ბრალი, ანუ ეს მთლიანი სურათი გვაქვს ჩვენ თვალწინ დაწყებული ინტერნეტით, სოციალური ქსელით, ტელევიზიით, რადიოთი და ასე შემდეგ. არ აქვს მნიშვნელობა საიდან იყო. აი, სრულიად ადამიანურად, ადამიანური გადმოსახედიდან მინდა ვთქვა, რომ გავუფრთხილდეთ უბრალოდ ერთმანეთს და ერთმანეთის ნერვებს, იმიტომ რომ ისედაც მძიმე მდგომარეობა და ამ გაზვიადებებით და ამ კიდევ არასწორი ინფორმაციით უფრო პანიკაში ვარდება საზოგადოება, ასე რომ ვიდრე რაღაცას გავაზიარებთ და სხვებსაც გავუზიარებთ, თუნდაც სოციალურ ქსელში ჯერ გადავამოწმოთ, ჯერ დაფიქრდეთ და მერე გავუზიაროთ სხვებს. სმენელი გველოდება ხაზე. რა თქმა უნდა, სმენელი გველოდება, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, მოგესალმებით. ისიც რა, ჩემი მეუღლე იყო გეოლოგი და სხვა გეოლოგებისგანაც
ვიცოდი მისი მეგობრებისგან, რომ უნივერსიტეტის იქითო, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იქით არისო, ნაშალი მიწაო, იქ არ შეიძლება სახლების და... ბოლოსაჭ, გვითხარით სად იყო ეს იქ კონკრეტულად? უნივერსიტეტთან თქვით თქვენ ხომ? თბილისის უნივერსიტეტის იქით. შემდეგ, მაღლი კორპუსთან ამბობთ? დიახ, არა. არა, პირველ კორპუს გულისხმობთ. კორპუსის შემდეგო. მადლობთ, ამ თემაზე და გადაცემის დასკვნით ნაწილში ვისაუბრებთ და თუ იქ დაგვირეკავთ, უკეთესი იქნება. ჩვენ ჩავიწერეთ და ვკითხავთ მაინც ჩვენს თომარს. კი, ჩავიწერეთ. კიდევ ერთი მსმენელი და უნდა გთხოვოთ, რომ მოკლედ გითხრათ. დილამშვიდობისა. დამშვიდობისა. დიდი მადლობა, სტეფანო, ვერ დავამთავრე საქმეზე. აი, თემასთან დაკავშირებით, კომუნიკატორში. რამდენად ტკივნეული უნდა ყოფილიყო მეხანძრე მასშველებისთვის, თქვენ წარმოიდგინეთ და თქვენ გასაჯეთ, როცა ჩვენი კოლეგის, რომელიც ხალმა გაგვწაცა, მისი ცხედარი არ ქონდა ნაპოვნი და ორი ჟურნალისტი გამოვიდა. აი ესეთი რაღაცები. თქვენ მასშველები ბრძანდებით? დიახ, და თავი მოიწონა იმით, რომ სიზმარშიც ვერ წარმოიდგენდა, თურმე რო გმირთა მოედანზე აიღებდა კადრს, სადაც მოსიარულე, მოსეირნე ბეგემოტი დახვდებოდა იქ. აი აქედან გამომდინარე ძალიან ისე რო ვთქვა, რბილად უპასუხისგებლო განცხადებები იყო და ამან გვატკინა გული და რო არ გამოხმაურა. გესმის თქვენი პოზიცია გასაგებია. მათ თქვა რომ კადრი აიღო მოსიარულე ბეგემოტი. არა, ჟურნალისტმა თქვა რომ მივიედით სამშობლო რაზმზე ადრეო. დიახ. ამასთან თავს იწონებდნენ რომ თურმე მოსიარულე ბეგემოტის კადრი აუღიათ და სიზმარშიც არ დაესიზურებოდათ ასეთი საინტერესო კადრის აღება. გასაგებია თქვენი აზრი. გასაგებია. მადლობა. გესმის თქვენი ემოცია სრულიად მისაღებია. მადლობთ თქვენ ზარისთვის.